გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. საღამოშვიდობის მოგესალმებით რადიო იმედის ღიეთერში ვიწყებთ პროექტს ვუსმენთ ერთმანეთს უსაფრთხო შრომა ეს არის დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა მე ნინი ხუგაშვილი ვარ გადაცემის წამყვანი ინტერაქტივის შეკითხვას რაც შეეხება როგორ ფიქრობთ არის თუ არა დღეს შრომა უსაფრთხო 292 1188 292 1189 ღიეთერისთვის განკუთვნილი ტელეფონის ნომრები გახლავთ რაც შეეხება გადაცემის სტუმრებს ჯანდაცვის სამინისტროს შრომის ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსი ბექა ფერაძე რაისა ლიპარტელიანი საქართველოს გაერთიანებული პროფკავშირების თავმჯდომარის მოადგილე და გიგა ბექაური პროფკავშირების ახალგაზრდა აქტივისტი გსტუმრობენ დღეს საღამოშვიდობისა მოგესალმებით მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას მთავრობის წარმომადგენლისგან დავიწყოთ თუ შეიძლება დღეს გადაცემა უსაფრთხო შრომა შრომის უსაფრთხოება საკითხი რომელიც არის ძალიან დიდი ხანია განხილვის საგანი საკითხი რომელიც არის შრომელი ადამიანებისთვის თუ შეიძლება ბრჭყალებში ბუნებრივია ასე ითქვას დასაქმებულებისთვის განსაკუთრებით მათთვის ვისთვისაც ეს არ არის სტატისტიკა და ეს არის ძალიან ტრაგიკული ამბავი რომელსაც სტატისტიკის სამსახური როგორც სტატისტიკა ისე მიათვლის ხოლმე შეგვიძლია განვიხილოთ მაგალითად ის რომ 2016 წლის განმავლობაში სამუშაო შესრულებისას დაიღუპა 53 და დაშავდა 85 ადამიანი 2017 წელს უსაფრთხოების ნორმების დარღვევის გამო მშენებლობაზე გარდაიცვალა 41 და მძიმედ დაშავდა 63 ადამიანი შრომითი უფლებების საკითხი წელს პირველად შევიდა Human Rights Watch-ის წლიურ ანგარიშიც და დოკუმენტში აღნიშნულია რომ ყოველ წელს ათეულობით მუშა იღუპება და ასობით ჩავდება საწარმოო ინციდენტის შედეგად სახალხო დამცველის ინფორმაციით შრომის უსაფრთხოების ნორმების დაუცველობის გამო ბოლო 5 წელიწადში 270 ადამიანი გარდაიცვალა მათგან 18 ადამიანი 2017 წლის პირველ ნახევარში დაიღუპა ბატონ ბექა მოგესალმებით საღამოშვიდობისა მადლობა რომ იღებთ დღეს გადაცემაში მონაწილეობას უსაფრთხო შრომა შრომის უსაფრთხოება რას უნდა არეგულირებდეს რას ნიშნავს რას მოიცავს რას უნდა ვითხოვდეთ მოგესალმებით, მიესალმები მსმენელს. თქვენის ნებართვით მე განგიმარტავ თუ რას უკავშირდება ეს პროცესები დავიწყებ 2006 წლიდან, როდესაც სახელმწიფო დერეგულირების ფარგლებში გაუქმდა შრომის სახელმწიფო ინსპექცია, რომელიც იყო პასუხისმგებელი სამუშაო ადგილებზე შრომის უსაფრთხოებაზე. და მას შემდგომ შეიძლება ითქვას, რომ არსებობდა საკმაოდ დიდი წყვეტა, როდესაც აღარ ხდებოდა არავითარი რეგულირება შრომითი უსაფრთხოების. ამ მიზნით და იმ სტატისტიკის გამო, რომელიც თქვენ უკვე აღნიშნეთ, 2013 წლიდან ჩვენ ვხედავთ, რომ შრომის კოდექსში შედის გარკვეული ცვლილებები რეგულირების მიმართულებით, ხოლო 2015 წლიდან უკვე იწყება შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტი იქნება ესეთი სამინისტროს ცენტრალური აპარატი, რომელიც უკვე იწყებს გარკვეულწილად ნაბიჯების გადადგმას, რათა დარეგულირდეს ის ვითარება, რომელიც მას შემდგომ 2006 წლის შემდგომ შრომის ბაზარზე დამკვიდრდა. ამ მართულებით ჩვენ როგორც უკვე აღნიშნე 2015 წლიდან დავიწყეთ მუშაობა მალევე დაიწყო მუშაობა საქართველოს კანონპროექტზე შრომის უსაფრთხოების შესახებ. ეს კანონპროექტი არეგულირებს დამსაქმებელთა და დასაქმებულთა ურთიერთობებს, მათ შორის შრომის უსაფრთხოებაზეა ფოკუსირებული ცხადია, რომელიც ინიცირებულია უკვე პარლამენტში და ველოდებით რომ უახლოეს პერიოდში იქნება დამტკიცებული პარლამენტის მხრიდან. ამ კანონპროექტს სრულიად ახალ ტალღაზე, ახალ ეტაპზე გადაყვავს დასაქმებულთა და დამსაქმებელთა ურთიერთობები. ის ეფუძნება კონსტრუქციულ თანამშრომლობაზე ორიენტირებულ პოლიტიკას და მიზანმიმართულია გამიზნულია იმისაკენ რომ მაქსიმალურად იყოს შრომა უსაფრთხო და მიღწევადი იყოს ეს პროცესები. კაპიტალარი რაისა მოგესალმებით კიდევ ერთხელ მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას ვიდრე კიდევ უფრო ჩავუღრმავდებით კონკრეტულად რას უნდა მოიცავდეს საინტერესოა რა მთავარ პრობლემებს ხედავთ თქვენ რატომ მივედით ერთია რომ თქვენ იყო წყვეტა აღარ რეგულირდებოდა შემდგომ ახლა ვიკრებთ ძალას მაგრამ ეს არ არის ბუნებრივია გასასამართლებლად თავის და მთავარი არგუმენტი თქვენ მაშინ როდესაც ადამიანების სიცოცხლე ეწირება ამ ყველაფერს სად ხედავთ პრობლემას პრობლემა არის დამსაქმებლებში პრობლემა არის დასაქმებულებში პრობლემა არის აღმასრულებელი ხელისუფლების დონეზე მოგესალმებით, მადლობას გადაგიხდით მოწვევისთვის. ძირითადი პრობლემა ჩემი აზრით, რომელიც უკავშირდება ამ შრომის უსაფრთხოების სტანდარტებს, ზოგადად შრომით უფლებებთან დაკავშირებით გარკვეულწილად რეფორმებს ქვეყანაში. პრობლემა განპირობებულია ძირითადად პოლიტიკური ნების ან არარსებობით, ან მისი ნაკლებობით.
მიუხედავად იმისა, რომ ამდენი წელია რეალურად სახელმწიფოში არ არსებობს შრომის კანონმდებლობაზე, შრომით უფლებებზე, მათ შორის უსაფრთხოებაზე დამხედველი ორგანო, ფაქტია, რომ სახელმწიფო ამ მიმართულებით ქმედითი ნაბიჯების გადადგმას არ ჩქარობს. საბოლოო ჯამში ვიღებთ იმას, რომ დღეის გომარებით გვაქვს ინიციირებული კანონპროექტი პარლამენტში, რომელიც სხვათა შორის ინიციირებამდე დაახლოებით 2 წლის მანძილზე მზადდებოდა და უკვე მზად დოკუმენტი იყო, თუმცა ყოველთვის სწორედ იმიტომ, რომ ძირითადად სახელმწიფო კვლავ ფოკუსირებულია ბიზნეს ინტერესებზე, ძირითადი არგუმენტაცია, რაც გვესმის ბოლო 12 წელია, როდესაც არ იცვლება რეალურად ეკონომიკური პოლიტიკა ქვეყანაში, რომ თითქოს ესეთი რეგულაციები დაართყობს ინვესტორებს, დამსაქმებლებს, ძიმეწურთა აწובה და ასე შემდეგ. ეს არის ძირითადი არგუმენტაცია, რომელსაც მთელი ამ პერიოდის მანძილზე ვისმენთ და ეს განაპირობებდა საბოლოო ჯამში დაბრკოლებას, დაყოვნებას მისი ინიციირების პარლამენტში. ბოლოს რეალურად ეს პროცესი დააჩქარა ტყიბულში 4 მეშახტის გარდაცვალება სამწუხარო შემთხვევამ, რომელსაც ადგილი ჰქონდა გასული წლის მაისში. თუმცა ამის მერე ჩვენ ხედავთ, რომ უკვე მე-9 თვეა კანონპროექტი ისევ კანონპროექტის დონეზეა, მან მრავალჯერ იცვალა შინაარსი და საბოლოო ჯამში ჩვენ დღეის გომარეობით თუნდაც მივიღოთ ეს დოკუმენტი პარლამენტმა და მის სავალდებულო გახდა შესასრულებლად, საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღებთ კანონს, რომელიც საერთოდ არ უზრუნველყოფს დასაქმებულთა უმრავლესობის შრომის უსაფრთხოების დაცვას და იმ მცირე სეგმენტისაც კი ვისაც ეს თითქოს და უზრუნველყოფს, გვიდგენს მინიმალურ სტანდარტს. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი შენიშვნები კანონპროექტთან დაკავშირებით, თავდაპირველად ვიყავით ჩართულები და ეტაპობრივად გარკვეული მომენტები იქნა გათვალისწინებული, თუმცა ძირითადი რაც არის ღერძი ამ კანონპროექტის და ზოგადად ამ შრომის ინსპექტირების თემის არ იქნა გაზიარებული. ჩვენ როდესაც ვაყენებთ ჩვენს მოთხოვნებს ვეფუძნებით ერთის მხრივ გამოწვევებს, რომელიც ქვეყანაში ამ მიმართულებით არსებობს, მაგრამ ამავდროულად შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ დადგენის სტანდარტებს, რომელიც როგორ ახასიათებს ანუ ინსპექცია რა არის ეს რა მოკონტროლებელი ორგანო და რა თვისებები უნდა კონდეს მას, რომ ის რეალურად ჩაითვალოს ინსპექტირების რეალურ მექანიზმად. პირველი კანონპროექტის მიხედვით ეს არის ძალიან შეზღუდული სეგმენტი და მხოლოდ შრომით უფლებების ერთ-ერთ უფლებას ეხება უსაფრთხო შრომაზე უფლებას და შრომით უფლებებს, სხვა შრომით უფლებებს ის არ მოიცავს და მასზე ზედამხედველობას აღნიშნული კანონპროექტი არ გულისხმობს. მაშინ, როდესაც ჩვენ ყოველთვის ვამბობთ და ესე არის დამკვიდრებული საერთაშორისო სტანდარტი, რომ უფლებები და შრომის უსაფრთხოება არ არის ურთიერთგამიჯნული ცნებები, ეს ურთიერთდაკავშირებული ცნებები და ძალიან ხშირად უსაფრთხოების სტანდარტების დარღვევა სწორედ შრომით უფლებების დარღვევა განაპირობებს. პრაქტიკაში. ასევე ის, რომ კანონპროექტი არ ვრცელდება ყველა დასაქმებულზე, ყველას არ ეხება ის. დღევანდელი ჩანაწერით ეს არის ეხება მძიმე და საშიშპირებებიან სამუშაოებს, თუმცა კვლავ არსებობს ტენდენცია და სურვილი იმისა, იმიტომ რაც გადაიდო წინა საკომიტეტო განხილვა, რომ როგორ ჩანს ეკონომიკის სამინისტრო, რომელიც ამ საბოლოო ჯამში ქვეყანაში განსაზღვროს ეკონომიკის პოლიტიკას, მისი ინიციატივა, რომ ეს სეგმენტი კიდევ უფრო დაავიწროოს და მომენტებულ საფრთხეს დაუკავშიროს საწარმოები, რაც ასეთი არსებობის შემთხვევაში ნიშნავს, რომ ეს ნიშნავს მომენტებული საფრთხის ცალკე დეფინიცია კანონმდებლობაში არ არსებობს, თუმცა სურსათის უნებლობისა და თავისუფალი მიმოქცევის კოდექსი განსაზღვროს მომენტებული საფრთხის ობიექტებს, აქ ხდება მაღაროები, შახტები, კარიერები, ამზადანადგარები, გამორიცხულია ძალიან ბევრი სფერო, მაგალითად მშენებლობის სფერო და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ საბოლოო ჯამში კანონპროექტის ის რედაქცია, რომელსაც ალბათ შემოგთავაზებენ შემდგომი საკომიტეტო განხილვისთვის ამ კვირაში არ იქნება ისეთი, რომელიც გამორიცხავს მშენებლობას და სხვა ძალიან ბევრ სექტორს მისი მოქმედების სფეროდან, წინააღმდეგ შემთხვევაში ისაც სუსტი კანონპროექტი გამოვა საერთოდ არაქმედუნარიანი იქნება და ვერ დაიცავს ვერავის უფლებას. ასევე ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი არის ის, რომ ინსპექტორს, როგორც სახელმწიფო მოხელეს, უნდა კონდეს მაკონტროლებას უპირობო დაშვება ნებისმიერ სამუშაო ადგილებზე. შემოთავაზებული კანონპროექტით კი მხოლოდ გეგმიური შემოწმების შედეგად შეიძლება ინსპექტორი დაიშვებული იქნას სამუშაო ადგილებზე და თუ კი მაგალითად არსებობს კონკრეტული საჩივარი ან განცხადება, სადაც მითითებულია კონკრეტული უსაფრთხოების სტანდარტების დარღვევაზე და ამ შემთხვევაში გადაწყვეტს ინსპექტორი შევიდეს შემოწმოს, მას ჭირდება მოსამართის ბრძანება, რაც კიდევ პროცედურულად უფრო ართულებს პროცესს. და ახალი კანონმდებლობის მიღების შემდეგ იქნება თქვა ეს ხარვეზი გამოსწორებული თუ არა? მე ამ არსებულ კანონპროექტს საუბრობ, რომ ეს კანონპროექტიც არის ხარვეზული და რეალურად იმ რეალურ გამოწვევებს, რომელიც ქვეყანაში არსებობს ამ მიმართულებით ვერ პასუხობს. თუნდაც ამ ფორმით მივიღოთ. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჩვენი შენიშვნა ეხება სანქციების მექანიზმს. პირველი მოსმენით ეს დოკუმენტი მიღებული იქნა, სადაც შეჯერებული იყო პირველი მოსმენით, როდესაც პარლამენტი იღებს კანონპროექტს, მოიხსენება ძირითად პრინციპებზე თანხდება.
ესეთი ძირითადი პრინციპი ამ ეტაპისთვის იყო ის, რომ მაქსიმალური ჯარიმა დამსაქმებელისთვის მეწარმისთვის უნდა ყოფილიყო 50,000 ლარი. თუმცა ჩვენ უკვე სახელმწიფო კანონპროექტის ვერსიაში ვხედავთ, რომ ჯარიმები ყველა დარღვევასთან მიმართებით მნიშვნელოვანწილად შემცირდა და დღეის მდგომარეობით მაქსიმალური სანქცია დარღვევისთვის ეს არის 7,000 ლარი, რაც მნიშვნელოვანწილად აღემატება, ჩამორჩება იმ 50,000 ლარიან ჯარიმას. აქვე უნდა ვთქვათ ის, რომ ჩვენი ორგანიზაციის თვითმიზანი არ არის, რომ სანქციები იყოს ისეთი მაღალი, რომ საბოლოო ჯამში ბიზნესს გაუჭირდეს მასთან გამკლავება და შეიძლება საერთოდ კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს აღნიშნული საწარმოს ფუნქციონირება, მაგრამ ასეთ ვსაუბრობთ, ეს არის, რომ ის უნდა იყოს აუცილებლად ადეკვატური და პროპორციული დარღვევის სიმძიმესთან, იმისთვის, რომ და ასევე შემაკავებელი ეფექტი უნდა ქონდეს, იმისთვის, რომ მეწარმეთვის გარკვეულწილად იყოს ტკივნეული ესა თუ ის დარღვევა, რომ მან მოახდინოს სამომავლოდ ესეთი დარღვევის პრევენცია, რასაც ვფიქრობთ აღნიშნული კანონპროექტი ვერანაირად ვერ უზრუნველყოფს. არის ძალიან ბევრი შენიშვნები კიდევ თვითონ ტექსტში, შედარებით ნაკლებად მნიშვნელოვანი, მაგრამ შენიშვნები, რომელიც ასევე ვფიქრობთ, რომ უნდა გამოსწორდეს სამომავლოდ და მინიმუმ ჩვენ ვითხოვდით იმას, რომ თუ კი ახლა რეალობის წინაშე ვდგავართ, როდესაც კანონპროექტი ვერ დაფარავს ყველა სფეროს, მინიმუმ კანონში გაიწეროს ის კონკრეტული ვადები, როდის შეეხება ეტაპობრივად ყველა დანარჩენ დასაქმებულებს. თორე პრინციპი ზოგადად მიუღებელია, რომ ვიღაცის უსაფრთხოება უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე სხვა ადამიანის რაღაც სფეროებზე მითითებით. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ ესენი უნდა გამოსწორებულიყო, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ კანონპროექტში ეს ყველაფერი არ არის ასახული და არც სამომავლოდ, ანუ შემდეგ მოსმენებზე არ გვაქვს მოლოდინი, რომ ეს კანონპროექტი ამ კუთხით გაძლიერდება და იმ ხარვეზებს გამოასწორებს, სადაც ჩვენ ახლა უთითებთ. რაც შეეხება იმ არგუმენტაციას, რომელსაც ხშირად გაიგებთ თქვენ და აპელირებს ძირითადად ხელისუფლება იმის თაობაზე, რომ ჩვენ ახლა ვიწყებთ რაღაცას და ბუნებრივიაო, რომ ვერ გვექნება თავიდანვე ესეთი მაღალი სტანდარტებით ადგენილი, როგორცაც ვისურვებდით, ესეთია მათი ძირითადი კონტექსტი, მათი არგუმენტაციის. ამასთან დაკავშირებითაც დამიჭირდება მე დათანხმება, იმიტომ რომ ბექამაც ახსენა 2015 წლის ბოლოდან დაიწყო სახელმწიფო ინსპექტირების პროგრამა, უკვე მეოთხეჯერ დამტკიცდა და რას გულისხმობდა ეს. ძირითადი მიზანი პირდაპირ ამ პროგრამაში გაწერილი არის, რომ დამსაქმებლები უნდა მოემზადონ უსაფრთხოების სტანდარტების დაცვის უზრუნველყოფისკენ და მათ აი ამ მიზანს ემზადებიან თუ არა ამას აკონტროლებს ვინმე. ვფიქრობ, რომ ეს იყო რას გულისხმობს თქვათ და 4 წელი უნდა მოხმარებოდა იმის, რომ ეს დამსაქმებლები ამ მიმართულებით მომზადებულიყვნენ და შესაბამისად ვერ ვიზიარებთ იმას, რომ აი დღეს ახლა ახალი რაღაც რენოვაცია შემოდის და კიდევ სჭირდება დამსაქმებლებს დრო იმისთვის, რომ ახალ რეალობასთან მოვიდნენ შესაბამისობაში, ადაპტირდნენ და ასე შემდეგ. ანუ საუბარია იმას, რომ მათ ჰქონდათ ამ მიმართულებით საკმარისი დრო იმისთვის, რომ უკვე მზად ყოფილიყვნენ იმ ახალი კანონისთვის, რომელიც უკვე გარკვეულ რეგულაციებს შრომის უსაფრთხოებთან მიმართებით დაუდგენდა. რატომ არის რთული მხარვეზების ასახვა განმდებობაში ბატონ ბექა? როგორ უყურებს ჯანდაცვის სამინისტრო ამ საკითხს, ორგანო, რომელსაც პირდაპირ ევალება ჩვენ ჯანმრთელობას და სიცოცხლეზე ზრუნვა, მით უფრო ისეთ ადგილებში, რომელიც არის ძალიან რთული პირდაპირ ვთქვათ. დიახ, მოგახსენებთ, სწორედ ბრძანა რაისამ რომ ამ ეტაპზე კანონი გადაწყვეტილია, რომ გავრცელდება მძიმე მავნე და საშიში პირობებიან საწარმოებზე, თუ რატომ მაინდა-მაინც ეს სექტორი გამომდინარეობს იქიდან, რომ ყველაზე მეტი მზარდი სტატისტიკა ჩვენ დაშავებულთა და გარდაცვლილთა ამ ეტაპზე გვაქვს ამ სექტორებში, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო არ აღიარებს ან არ ფიქრობს სხვა დასაქმებულებზე, ჩვენ ფიქრობთ ამაზეც, მაგრამ ვინაიდან ჩვენ გვქონდა საკმაოდ დიდი წყვეტა უსაფრთხოების კანონმდებლობის ჩამოგვიყალიბდა, შეიძლება ვთქვათ, რომ ქვეყანაში დაიკარგა შრომის უსაფრთხოების კულტურა. ამიტომ ამ კულტურას ჭირდება განვითარება, ეს ხდება ეტაპობრივად და არ არსებობს რაიმე ესეთი მაგალითი, სადაც ერთ დღეში ან ორ დღეში, როდესაც ხდება ახალი ინსტიტუტის აღორძინება, აშენება, ეს განხორციელდეს. ბატონ ბექა, ბოდიში რომ გაწყვეტინებთ, სამშენებლო ობიექტები დაექვემდებარება თუ არა იმ რეგულაციებს? მოგახსენებთ, ამიტომ გადაწყვეტა რომ იქნებოდა გარკვეულ სექტორებზე, სადაც სტატისტიკა გვაქვს ჩვენ დაშავებულთა და გარდაცვლილთა ყველაზე მეტი. ცხადია ეს მშენებლობას ეხებოდა, მე ჩამოგითვლით იმ სექტორებსაც, რომელიც გაზიარებული არის ჩვენ სოციალურ პარტნიორებთან და მთავრობას აქვს ვალდებულება იმის, რომ კანონის დამტკიცებიდან მალევე დაამტკიცოს მინისტრის სამართლებრივი აქტით დამტკიცდება სამუშაოთა ჩამონათვალი, რომელზეც გავრცელდება ეს კანონი. ეს მოგახსენებთ, რას ეხება, ეს არის მშენებლობა და სამშენებლო მასალების წარმოება, ეს არის პირველი სექტორი, რითაც იწყება ეს ჩამონათვალი.
სამრეწველო საწარმოების საზოგადოებრივი შენობები, ასფალტ-ბითუმის წარმოება, რკინა-ბეტონი, სამთო-გეოლოგიური სამუშაოები, მეტალურგიული წარმოება, ელექტროენერგეტიკა, ნავთობისა და გაზის მრეწველობა, ქიმიური წარმოება, ტრანსპორტი, საფეიქრო და მსუბუქი და სხვა. ეს არის არასრული ჩამონათვალი. მე მოგახსენებთ, რომ პირველ ეტაპზე აი ამ სექტორებში მოიაზრება ჩვენ გამოვითხოვეთ ინფორმაცია შემოსავლების სამსახურიდან და ეს კანონი პირველ ეტაპზე დაფარავს 42000 კომპანიას, 42000-ზე მეტ კომპანიას. ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ ერთი წლისთვის ეს არის საკმაოდ დიდი მაჩვენებელი. ფიზიკურად შეუძლებელია რომ 42000 კომპანია მოვიცვათ ჩვენ ერთ წელიწადში, მაგრამ პირველ ეტაპზე პირველი ნაბიჯი სახელმწიფოს მხრიდან არის ეს და უკვე ჩვენ დედლაინს გვაქვს ევროკავშირიდან აღებული. ეს არის 2019 წელი, როდესაც კანონპროექტი უნდა გავრცელდეს, კანონი უნდა გავრცელდეს ყველა ტიპის საწარმოებზე, მათ შორის სერვის სექტორზე და სხვა მიმართულებით, ამიტომ ეს პროცესი ისედაც შეუქცევადია და ჩვენ ველოდებით, რომ ეტაპობრივად განვახორციელოთ ეს ყველაფერი. სულ რამდენიმე წუთში დავუბრუნდებით დღეს მოკლეს არეკლამო ჭრის დროა უსაფრთხო შრომა. როგორ ფიქრობთ, არის თუ არა დღეს შრომა უსაფრთხო, რატომ არ არის, რა უნდა შეიცვალოს ინტერაქტივის შეკითხვა, შეგიძლიათ გადაცემის მეორე ნაწილში დაერეკოთ და მიიღოთ ინტერაქტივში მონაწილეობა. მადლობა რომ გვისმენთ. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. 292 11 88 292 11 99. ვუსმენთ ერთმანეთს. საღამოშვიდობის მოგესალმებით კიდევ ერთხელ ღიეთერში განვაგრძობთ მუშაობას თემით უსაფრთხო შრომა. როგორ ფიქრობთ, არის თუ არა დღეს შრომა უსაფრთხო, თუ არ არის, რატომ არ არის, რა უშლის ხელს, რა პრობლემებია, როგორ გამოსწორდეს, მოვისმინოთ მსმენელის მოსაზრება და შემდგომ უკვე ჩვენ სტუმრებთან ერთად განვაგრძობთ გადაცემას. ჯანდაცვის სამინისტროს შრომის ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსი ბექა ფერაძე, რაისა ლიპარტელიანი, საქართველოს გაერთიანებული პროფკავშირების თავმჯდომარის მოადგილე და გიგა ბექაური პროფკავშირების ახალგაზრდა აქტივისტი სტუმრობენ დღეს ეთერში. საღამოშვიდობისა მოვისმინოთ მსმენელს. მოგესალმებით. გამარჯობა, მე თქვენთან მოგესალმებით თქვენს და თქვენს სტუმრებს და ესეც შეკითხვა მაქვს კერძოდ ეხლა ეთქობა თქვენი ესეთი წარმომადგენლისთვის ნაცნობი იქნება პაატა შორშულიანი, რომელსაც ჯანდაცვის სამინისტროში მუშაობს და მან განაცხადა ესეთი რაღაც ეხლა რასთან დაკავშირებით. ეს უცა ხელისუფლება წუხს იმაზე, რომ რატომ ხდება რომ მოსახლეობის უმრავლესობა წავიდეს სახელმწიფოდან და ეთქოს თავს შესაფარს. როგორ არ უნდა მოითხოვოს თუ სახელმწიფოში არსებული სამსახურები რაც კი არსებობს, პრაქტიკულად არის სიკვდილის უნარიანი. ხო, ჩვენ ხედავთ, იაფასიანი მუშახელი როგორ წივა სართულებიდან, როგორ იღუპებიან, როგორ არაძლევენ მათ ხელფასებს, არაძლევენ პრემიებს, არაძლევენ არ უნაზღაურებენ 1000 ღირებულებას, 1000 ზედმეტ საათებს, როცა ჩვენ ამას ევროპარლამენტის ხელშეკრულებას გავალდებულობთ, ევროასოცირების ხელშეკრულებას, მაგრამ ჩვენთან სამწუხაროდ ამის გამო მრავალმა ევროკავშირის ფირმამ, ნატოს ქვეყნებიდან აქ მოსულმა ხელშეკრულების შემდეგ რომ გაიხსნა ჩვენთვის ცივი და მსუბუქი ბიზნესი უარი თქვეს არსებულ მინუსებზე, როგორც ბატონმა პატამაშ თქვა, რამდენიმე ფირმა გაბრუნდა იმის გამო რომ შრომის ინსპექცია არის პრაქტიკულად როგორც გასრებულ სიტუაციაში და მართალ შეუძლია როგორც ევროპაში ისე ნებისმიერ დროს შევიდეს ისე რომ სამუშაო არ გააჩეროს, იქ წერდება სასამართლო გაფრთხილება, რომელიც პრაქტიკულად ექვემდებარება იმას რომ წინასწარ შეუძლია მე ალიბი მოუწყოს რომ ვითომ ყველაფერი კარგად არის. და მეორე სიტუაცია რომ სახელმწიფოში არსებობს ესეთი სიტუაცია რომ კერძო სამსახურში მინიმალური ხელფასი არის 120 ლარი, ის სახელმწიფო სამსახურში, როცა კერძო სამსახურში შეიძლება იყოს 20 ლარი და სულთა მონათმფლობელურ სისტემაში ჯდება და რა ქნას ეხლა ამ ახალგაზრდობამ აქ ერთმანეთი ამოხოცონ, ხარაკეს მიმართონ, ტერორისტული აქტები მოაწყონ, თუ ურჩევნიათ წავიდნენ გინდათ საზღვარგარეთ, როცა ამის შანსი აქვს, გინდათ რაღაცა კრიმინალი ჩაიძინონ, რამე თუ იქაური ციხე კი ჯობი აქ არსებულ უმუშევრობის სიტუაციას და ჩვენ არსებულ სასჯელ სამყაროებს, პენსიურ სისტემას. როგორ გონიათ, ხელისუფლება რატო არ ატარებს ამას, რაც ევალება მას ევროასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე, რომ ეს ფირმები შემოვიდნენ თვითონ და გახსნას სამუშაოები, რომ ჩვენ იქ არ ვიაროთ, ხო? გასაგებია, უღრმესი მადლობა. 292 11 88 292 11 89 ინტერაქტივი დაწყებულია, თქვენ გაქვთ საშუალება დაარეკოთ და მიიღოთ მონაწილეობა მასში. ბატონ ბექა, უპასუხებთ ჩვენს მსმენელს. მე უპასუხებ მსმენელს, ასე იგი ზუსტად ის გარემოება, რაზეც ბატონი ბრძანებდა ჩართვაზე, რომ შრომითი უსაფრთხოება მეტნაკლებად პრობლემურია საქართველოში. აი ამას ემსახურება ის კანონპროექტი, რომელიც ინიცირებულია ჩვენს მიერ და
მიზნად ისახავს მაქსიმალურად უსაფრთხო პირობების შექმნა ადამიანებისათვის. ამიტომ სახელმწიფო ამაზე ზრუნავს და რაც შეეხება მინიმალურ ხელფასს, ამაზეც გარკვეული მსჯელობა დაწყებულია, უბრალოდ აქ არსებობს სხვადასხვაობა, არსებობს სხვადასხვა მოსაზრებები თუ რა რაოდენობით უნდა განისაზღვროს, როგორ უნდა განისაზღვროს, ამიტომ ეს არის გარკვეული პერიოდი ჭირდება იმისათვის, რომ ჩვენ დავარეგულიროთ ყველა სფერო, გვისმის, რომ არსებობს საკმაოდ დიდი პრობლემები ამ მართულებით, მაგრამ იმას არ ნიშნავს, რომ სახელმწიფო ამ სფეროზე არ ზრუნავს და ბატონ ბექა, თუ შეიძლება უკაცრავად რომ გაწყვეტინებთ დროში ვართ შეზღუდულები და შესაბამისად გამომდინარე სანქციებზე ვისაუბროთ თუ შეიძლება. დაიღუპა ძალიან ბევრი ადამიანი, დაშავდა ძალიან ბევრი ადამიანი ასევე. არის თუ არა ანგარიშვალდებული ობიექტი, როგორც დაშავებულის, გარდაცვლილის, ასევე სახელმწიფოს წინაშე რა გააკეთა სახელმწიფომ ამ შემთხვევაში, რა კონკრეტული ღონისძიებები გატარდა და შემდგომ აუცილებლად მინდა გიგასგან მოვისმინო რა ძირითადი პრობლემები აქვთ დასაქმებულებს. გისმენთ ბატონო. კანონპროექტის მე მოგახსენებთ, ვინაიდან ლიმიტირებული ვარ დროში, კანონპროექტის მიხედვით განსაზღვრულ სანქციებზე ვისაუბრებ. ამ ეტაპზე მოგიხსენებათ, რომ სარეკომენდაციო ხასიათის არის დეპარტამენტის მიერ შედგენილი ანგარიშები, თუმცა ეს საქართველოს კანონპროექტი შრომის უსაფრთხოების შესახებ უკვე აძლევს ინსპექტირების დეპარტამენტს მანდატს იმისა, რომ გამოიყენოს ადმინისტრაციული სახთელები. ჩვენ დავიყრდენით ევროპაში საუკეთესო პრაქტიკას, დიფერენცირება მოვახდინეთ სანქციებს გამოყავით რამდენიმე ტიპის საწარმო, მისი ბრუნვის და სიდიდის მიხედვით, რომ ყოფილიყო გათვალისწინებული მაქსიმალურად ყველა ინტერესი და ყოფილიყო კანონი დაბალანსებული, ამიტომ კანონი ამ რედაქციით მერყეობს 50-დან 7000-ის ფარგლებში, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ეს არის საბოლოო რედაქცია. ჩვენ ეს პარლამენტში შესაძლოა იყოს მსჯელობა გამართული ამაზე და მაქსიმალური და მინიმალური ოდენობა იყოს დადგენილი ამის მიერ, თუმცა შემიძლია ვთქვა, რომ ყველაზე დიდი ბერკეტი და ყველაზე დიდი სანქცია, რაც შეიძლება ინსპექტირების დეპარტამენტმა გამოიყენოს კომპანიის მიმართ, ეს არის საქმიანობის შეჩერება. აღნიშნული კანონპროექტი მოიცავს სანქციების სამ მექანიზმს, ეს არის გაფრთხილება, ჯარიმა და საქმიანობის უფლების შეჩერება. საქმე თუ კრიტიკული შეუსაბამობა დახვდება შრომის ინსპექციას სამუშაო ადგილზე, მას უფლება აქვს, რომ ყისიერად შეაჩეროს სამუშაო ადგილი ან სამუშაო უბნები, სხვა შემთხვევაში იერარქიულად გამოიყენებს ამ სახთელებს. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი ჩანაწერი ხდება ჩვენ ამ კანონპროექტში, თუ მესამე მეოთხე შემთხვევაზე დამსაქმებელი არ ითვალისწინებს ინსპექციის მიერ გაცემულ მითითებებს, ინსპექტირების დეპარტამენტს უფლება აქვს, რომ ამ შემთხვევაში გამოიყენოს სანქციების ყველაზე დიდი მანდატი და მას შეუჩეროს საქმიანობა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ყველაზე დიდი იარაღი, ყველაზე მეტი ბერკეტი არის ეს და ეს ამ კანონპროექტით არის გათვალისწინებული. ამ დრომდე არის თქვა რაიმე ტიპის, ანუ ვინმე დაჯარიმებულა პირდაპირ ვთქვათ ინსპექტირების დეპარტამენტს მანდატს ადმინისტრაციული სახთელების გამოყენებისა მიანიჭებს ეს კანონი, რომელიც ანუ აქამდე არ ქონდათ შესაძლებლად არავინ არ დაჯარიმებულა, არავის არ უგია მიმართულების პასუხი. ბატონო, ეხლა ველოდებით, რომ ეს კანონი იქნება და შემდგომში. გასაგები მსმენელის მოსაზრება მოვისმინოთ, დიდი ხანი შევაყოვნეთ საღამშვიდობის. მოგესალმებით. შეიძლება აზრი გამოთქვა? კი ბატონო, გისმენთ ყურადღებით. ალო. გისმენთ, თქვენ ღიეთერში ხართ? კაი, გენაცვალე. რატომ იქნება გენაცვალე დასაქმება? როცა ჩვენი ბიზნესმენები იქა მიდიან, ყიდულობენ რაღაცა უხარისხოს, მოდით აქ საგდება, ამაში ვიღაცა წვლილი მიუძღვის, მაგრამ ხალხის დასაქმება რომ ნამდვილებოდათ, იმდენი ქარხნების ტერიტორია, ეიღე და სახლებს უაშენებენ. თვითონ თავრობას არ აინტერესებს გენაცვალე. ცოტა აზროვნებ ჩვენ, 80 წელს მიღწეული ვარ და ხალხის დასაქმება თავისუფლად შეიძლებოდა, თავისუფლად. აღარ იწყებ, ერთი მითხარით, რომელია იქა წარმოებაში დამუშავარი, გასაგებია, უკაცრავად ძალიან ვარ დროში შეზღუდულები, მთავარი სათქმელი ვფიქრობ მოვისმინეთ და გიგა ბექაური პროფკავშირების ახალგაზრდა აქტივისტი. საღამშვიდობისა გიგა, მოგესალმები, რა მთავარი პრობლემები აქვთ დასაქმებულებს და შემდგომ ამოვიდეთ უკვე ამ პრობლემების მოგვარება, რამდენად არის შესაძლებელი იმ კონკრეტული ღონისძიებებით, რომელიც არის დაგეგმილი მთავრობის მიერ.
მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს და მადლობას გიხდით მოწვევისთვის. ძალიან საინტერესო საკითხები გააჟღერა ორივე მსმენელმა, სხვათა შორის მე მინდა მათ მადლობა გადაუხადო ამისათვის. მართლაც რომ ჩვენ ბოლო პერიოდის განმავლობაში და მანამდე ბექა მახსენა რომ 2006 წელს წინამთავრობის პირობებში გაუქმდა შრომის ინსპექცია, ჩვენ ვიცით რომ ბოლო პერიოდში ბოლო 25 წლის განმავლობაში ქვეყანას მართავენ ქვეყანას მართავს არა რაიმე სახის პოლიტიკა ან საერთო სახალხო ინტერესი, არამედ ქვეყანას მართავს ეკონომიკური თუნდაც ეს ეკონომიკის სამინისტრო თუნდაც ის ბიზნეს ელიტები და ის ჯგუფები, რომლების ერთადერთი ინტერესი არის რომ რაც შეიძლება მეტი მოგება ნახოს, რაც შეიძლება ნაკლები დანახარჯით. თუნდაც ეს ნაკლები დანახარჯი გადიოდეს სხვების და დასაქმებულების სიცოცხლის, ასე ვთქვათ, ხარჯზე. და ეს ასე ვთქვათ დანაზოგები კეთდებოდეს მათი სიცოცხლის ხარჯზე. მათ არ უნდათ ვთქვათ იმ მინიმალური ხარჯების გაღებაც კი, რაც აუცილებელია სამუშაო სივრცეში, რომ დაცული იყოს დასაქმებულების უსაფრთხოება. და ასევე არ შემიძლია არ აღვნიშნო, აგერ ბოლო მეორე მსმენელმა აღნიშნა დასაქმების საკითხი და თუნდაც ის საკითხი, როგორც ზრუნავს ქვეყანა ქართული წარმოების განვითარებაზე. ეს ძალიან დიდი თემაა, ეხლა ვერ შევძლებთ რომ ეს თემა მთლიანად დამოვწვროთ, მაგრამ არ შემიძლია არ ვახსენო აგარის შაქარი, ხო? მაგალითად, რომელი ქარხანაც ასევე დაიხურა იმის გამო, რომ სწორედ აი ბიზნეს ელიტებს არ აქვთ ინტერესი, რომ ქართული პროდუქციის წარმოება განვითარდეს და აქვთ მხოლოდ ინტერესი იმისა, რომ რა თქვა დისტრიბუციით შრომფული. აუცილებლად თემას გავყვები, რა თემაზე დღეს ჩვენ საუბრობთ, ეს არის უსაფრთხო შრომა, ხო? ჩვენ ვიცით, რომ კიდევ ერთი ადამიანი 3-4 დღის წინ 26 წლის ახალგაზრდა ადამიანი, სიცოცხლით სავსე ადამიანი დაიღუპა მშენებლობაზე. ეს ფაქტი სამწუხაროდ მოხდა იმის გამო, რომ აი ბოლო 8 თვეა თუ 9 თვეა სახელმწიფო არიღებს კანონპროექტს, რომელსაც ასე ვთქვათ პროფკავშირები საუბრობს, რომ უნდა მიიღონ, თუ სხვა ადამიანებიც ასევე საუბრობენ, რომ ეს კანონპროექტი უნდა მიიღონ. ასეთი სახის გაჭიანურებებით აი ამ კანონპროექტის მიღების პროცესში დასაქმებულები კიდევ და კიდევ უფრო მძიმე შედეგებს იღებენ საკუთარ თავზე. ჩვენი მოთხოვნაა, რომ სახელმწიფო არსებობდეს ხალხისთვის და პოლიტიკა განისაზღვროს სახალხო ინტერესის მიხედვით და არა იმის მიხედვით, ხვალ და ზეგ ეკონომიკის სამინისტრო რას იტყვის. ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენელი დღეს არ გვესწრება, ბექა გვესწრება დღეს, ფერაძე ჩვენ ასე ვთქვათ, ჩვენ ვითხოვთ პრინციპში, რომ ბექა ფერაძისნაირ ადამიანებს მივანიჭოთ მეტი უფლებები, ხო? ჩვენ ასე ვთქვათ, ოპონირება ამ შემთხვევაში არ იქნება სწორი. ჩვენ სწორედ ამას ვითხოვთ, რომ შრომის ინსპექციას, რომელიც დღეს არ არის კმედითი, მიენიჭოს მეტი უფლებები. ჩვენ სრულ ნდობას უცხადებთ ყველა შრომის ინსპექტორს, მაგრამ ამ შემთხვევაში ნდობას ვერ უცხადებთ აღნიშნულ კანონპროექტს, ამ შემთხვევაში ნდობას ვერ უცხადებთ აღნიშნულ შრომის ინსპექციას როგორც სისტემას და ნდობას არ უცხადებთ პოლიტიკურ სისტემას, რომელიც გვაქვს მოცემული. შესაბამისად ვთხოვთ იგივე რაისა მაღნიშნა ის შენიშვნები, რაც არის გათვალისწინებული, რა თქმა უნდა არც სანქციების სისტემებია საკმარისი, რა თქმა უნდა არც ის სფეროა, რა ქნას მაშ რა ქვია, სხვადასხვა მარკეტებში დასაქმებულმა ახალგაზრდებმა, რომლებსაც 60-70 საათი მონობა უწევთ. ის ადამიანები შევატოვოთ და სხვა ადამიანების უფლებები დავიცვათ, ესეც ხომ მიუღებელია. რა ვქნათ მაშინ, როდესაც დასაქმებული იტყვის, რომ ჩემს კომპანიაში ირღვევა, ასე ვთქვათ, შრომის უსაფრთხოება. ისე ინსპექტორს ისე უნდა უწევდეს სასამართლოში სირბილი, როგორ მე იქ შევიდეს, სანამ შედეგი არ დადგება. ეს უნდა იყოს მაქსიმალურად ეფექტური. ბექა ფერაძეს და მისნაირ ადამიანებს, შრომის ინსპექტორებს უნდა შეეძლოთ მაქსიმალურად ეფექტურად მოახდინონ რეაგირება სხვადასხვა სახის პრობლემებზე. სხვაგვარად ამ საკითხს ვერ გადავჭით. თუ აქ ჩვენ ეხა ევროდირექტივები 2019-მდე კიდე დრო გაქვს და იქნებ კიდე ვაცადოთ ცოტა ხანი რამდენიმე ადამიანი კიდე მოკვდება და უფრო დავამძიმოთ, ბარემ დავამრუგალოთ ეს ციფრი 500-მდე ავიყვანოთ და მერე ვილაპარაკოთ ამ საკითხზეო. ეს მიდგომა არასწორი იქნება, რადგან პირველ რიგში ხალხის ინტერესია და შემდეგ ევროდირექტივები ან სხვა სახის ასე ვთქვათ მოცემულობები, რაც შეიძლება შექმნა საერთაშორისო საზოგადოებამ და მნიშვნელოვანი საკითხი, როდესაც საუბრობთ 2006 წელს გაუქმდა, ჩვენ ვიცით შრომის ინსპექცია წინამთავრობის პირობებში და ჩვენის მთავრობა ის რეჟიმი შევცვალეთ. ის რეჟიმი შევცვალეთ იმის გამო, რომ არ მოგწონდა მათი პოლიტიკა. ფერები კი არ შეგვიცვლია. რეჟიმი შევცვალეთ, რომელიც აწყობილი იყო დერეგულირების პოლიტიკაზე და გვინდოდა მიგვეღო სახელმწიფო, სადაც დასაქმებულების უსაფრთხოება, დასაქმებულების უფლებები იქნებოდა დაცული. რა თქმა უნდა, ამ მხრივ არ შეგვიძლია არ აღვნიშნოთ, რომ გარკვეული ნაბიჯები გადაიდგა, მაგრამ ეს ნაბიჯები ფუნდამენტში არ ცვლის არაფერს. ეს ნაბიჯები არის თვალებში ნაცრის შეყრა იმისათვის, რომ თქვათ ეს რაღაცა პროტესტი ჩააცრონ. რეალური ნაბიჯებია საჭირო 8 წელია თუ 9 წელია ამ ყველაფერს ვითხოვთ ბოლო პერიოდის განმავლობაში. მთავრობა შეიცვალა და ამ მთავრობისგანაც ვითხოვთ ამას, მაგრამ
არ დაადგა საშველი იმას, რომ ადამიანის და მთავარის, ქვეყანას ვინც აშენებს, შრომელის, მუშის და დასაქმებულის უფლებები ქვეყანაში იყოს დაცული. აი ეს არის მნიშვნელოვანი. ბექა დიახ, მე მოგახსენებთ, მე აბსოლუტურად მესმის ის გულისტკივილი, რაც საზოგადოებიდან და ამ შემთხვევაში სოციალური პარტნიორებიდან, ჩვენი კოლეგებიდან მომდინარეობს, თუმცა მე ვერ ვიტყოდი იმას და მე მინდა რომ საზოგადოებას განვმარტო, რას უკავშირდებოდა ის პროცესი, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ რამდენიმე თვეზე. ეს კანონი ინიცირებული პარლამენტში 2017 წლის ზაფხულში იქნა, თუმცა გარკვეული აზრთა სხვადასხვაობის გამო გადაწყდა, რომ შექმნილიყო პარლამენტში გარკვეული სამუშაო ჯგუფი, ეს შეიძლება დავთქვათ ტრიპარტის პლუსი, სადაც ჩართული იყვნენ სოციალური პარტნიორები, პროფკავშირები, დამსაქმებელთა ასოციაცია, მთავრობა და სხვადასხვა არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და მიზანი ამ სამუშაო ჯგუფის გახდა ის, რომ ეს კანონი ყოფილიყო სრულყოფილი იმ დონეზე, სადაც გათვალისწინებული იქნებოდა ყველა მხარის მაქსიმალური ინტერესი. სწორედ ამას დაჭირდა გარკვეული დრო, რომ მაქსიმალურად სრულყოფილი ყოფილიყო ეს მიმართულება. ამ პერიოდში შემდგომ ჩვენ ვნახეთ, რომ სამთავრობო ცვლილებები დაემთხვა ამ პერიოდს, ამიტომ გარკვეული დრო აი ამ პერიოდმა წაიღო, თუმცა მე არ შემიძლია ხა ვთქვა, რომ სახელმწიფო ან ხელოვნურად აჭიანურებს, ან არ უნდა რომ მიიღოს პირიქით, ჩვენ არ ველოდებით არც ასოცირების ხელშეკრულებას, არამედ სახელმწიფო ნება გამოიხატება იქ, რომ ეს კანონი ინიცირებული არის გაცილებით უფრო ადრე, ვიდრე ევროკავშირი ჩვენ ამას გვავალდებულებს. რა რესურსი აქვს შრომის ინსპექციას? რამდენად ეფექტური და ქმედუნარიანი იქნება? ვთქვათ, ამ ეტაპზე ჩვენ გავიგეთ, რომ ამ დრომდე ძალიან დიდი შეზღუდვების და ბარიერების გადალახვა უწევს, ვიდრე კონკრეტულ რაღაცა ნაბიჯს გადადგამს. ახალი კანონპროექტის მიღების შემდეგ, რამდენ თუნდაც ადამიანური რესურსი, რამდენად არის იმისთვის, რომ მოვიცვათ საწყის ეტაპზე თქვენ აღნიშნეთ 42,000 დიახ, მე მოგახსენებ თუ რა პროცესებს უკავშირდება, ნებისმიერი ჩვენ ევროპული პრაქტიკა რო ვნახოთ, ეს არ ნიშნავს, რომ 42,000 კომპანია უნდა შემოწმდეს ერთ წელიწადში, არამედ განისაზღვრება გარკვეული კვოტირება, რის მიხედვითაც მოხდება საწარმოების შემოწმება. რაც შეეხება 25 ინსპექტორს ადამიანურ რესურსს დაგეგმილია, რომ მისი გაფართოება მოხდეს, თუმცა კიდევ ვამბობ, რომ არც ერთი ევროპული ქვეყნის მაჩვენებელი არ ითვალისწინებს იმას, რომ ინსპექტორები ადამიანურ რესურსი უნდა იყოს ერთ საწარმოზე ერთი ადამიანი. ეს არის მცდარი მიდგომა. მე ვიტყოდი, რომ იმ კვოტირების მიხედვით 25 ადამიანი, ჩვენ ვფიქრობთ, რომ გაიზრდება ეს რესურსიც და იქნება აბსოლუტურად საკმარისი იმისათვის, რომ მოხდეს მოცვა მაქსიმალურად იმ საწარმოების, რომელიც იქნება გეგმოგრაფიკით სიაში. ახალი კანონპროექტი, რომელიც შემუშავდება, რამდენად იქნება გარანტი იმისა, რომ გარდაცვლილთა და დაშავებულთა რაოდენობა არ იქნება ძალიან მინიმალური? ძალიან საინტერესო შეკითხვაა, მე მოგახსენებთ, რას ითვალისწინებს ეს კანონპროექტი, რომ განვმარტოთ ჩვენ მსმენელს. კანონპროექტის მიხედვით კომპანია ვალდებულია, რომ შეაფასოს საფრთხეები და აწარმოოს სამმართველობით შრომის უსაფრთხოების პოლიტიკის მუდმივი კონტროლი. რას მოიცავს ეს? დამსაქმებელმა ამ მიზნით უნდა დანიშნოს შრომის უსაფრთხოების მენეჯერი, კლასიფიცირებას ვაკეთებთ ჩვენ სამმართველობად, 100 კაცს ზემოთ თუ ყავს დასაქმებული, უკვე სპეციალური სამსახური უნდა შეიქმნას სამმართველობით, რათა მოხდეს შრომის უსაფრთხოების პოლიტიკის უზრუნველყოფა. გამუდმებით დამსაქმებელი ვალდებულია, რომ ჩაატაროს სწავლება, ინსტრუქტაჟი, გამომდინარე იქიდან თუ რა საფრთხეები შეიძლება არსებობდეს მის საწარმოში და რა რისკი შეიძლება დაეფუძნოს, რა რისკი შეიძლება დაემუქროს მის დასაქმებულ ადამიანებს. ამიტომ ეს HS-ები, რომელიც გაჩნდება კომპანიებში, იქნება ის ფუნდამენტი, რომელზეც უნდა დაეყრდნოს შრომის უსაფრთხოების პოლიტიკა და ეს იქნება სავალდებულო თუ იქნება კეთილდებაზე დამოკიდებული და ვინ გააკონტროლებს ამას? ახსრულების სისტემა როგორც წესი ძალიან ბევრი მიმართულებით გვაქვს პრობლემა. არის შრომის ინსპექციაზე, ამ შემთხვევაში ფიზიკურად შეუძლებელია, რომ შრომის ინსპექციამ გააკონტროლოს ხომ ყველა ობიექტი მთელი საქართველოს მასშტაბით, ეგრე ხდება ევროპულ ქვეყნებშიც, ეს არის საუკეთესო პრაქტიკა, როდესაც შრომის უსაფრთხოების მენეჯერები სამუშაო ადგილზე აკეთებენ ზუსტად შრომის უსაფრთხოების პოლიტიკას და შრომის ინსპექციის დეპარტამენტი უკვე ზედამხედველობას უწევს აი ასეთ კომპანიებს. თუ არ იქნება შრომის უსაფრთხოების პოლიტიკა დაცული იმ დონეზე, რასაც ინსპექცია მოითხოვს, უკვე შესაბამისი რეაგირება მოყვება ინსპექტირების დეპარტამენტისგან. და კიდევ ერთი სიახლე შემოდის უბედური შემთხვევის დაზღვევა, თქვენ წეგან ბრძანეთ თუ რა მიმართულებით გრძელდებოდა კანონპროექტის მიხედვით ასეთი ადამიანები, რომელიც
მუშაობენ ძიმე მამდა საშიშპირებებიან საწარმოებში, კომპანია ვალდებულია რომ უზრუნველყოს მათი უბედური შემთხვევის დაზღვევით. და თუ შეიძლება გადაცემის მიწურულს გავაკეთოთ რეზიუმე ჩვენი საუბრისა და ასევე აღვნიშნოთ ის ქმედებები, ნაბიჯები, რომელიც არის დაგეგმილი თავისუფლ კავშირების მხრიდან. როგორ გავხადოთ შრომა უსაფრთხო, როგორ ვაიძულოთ ხელისუფლება იზრუნოს ჩვენზე, თუ შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ საუბრიდან გამომდინარე, თქვენი ვთქვათ ფრაზებიდან გამომდინარე მართალია იდგმება კონკრეტული ნაბიჯების სხვადასხვა მიმართულებით, მაგრამ ეს არ არის საკმარის იმისთვის, რომ საერთო ჯამში შეიცვალოს სურათი და გახდეს ჩვენი შრომა უსაფრთხო. რა უნდა გავაკეთოთ? პირველ რიგში იმისთვის, რომ შრომა უსაფრთხოება იყოს უზრუნველყოფილი, ამას სჭირდება სერიოზული რეფორმა საკანონმდებლოს და პრაქტიკის დონეზე. ჩვენ როგორც ვთქვით, ორგანიზაციულად ჩართული ვართ სრული რესურსით აღნიშნული კანონპროექტის დახვეწაში, თუმცა ფაქტია, რომ ძირითადი შენიშვნები კვლავ არ არის გაზიარებული, შესაბამისად ჩვენ ამ მიმართულებით გვაქვს სხვა ტიპის ღონისძიებები, ასევე დაგეგმილი საკომიტეტო განხილვის პერიოდში წინა კვირაში ჩვენ მქონდა საპროტესტო აქციის ფონზე მიმდინარეობდა საკომიტეტო განხილვა. ამჟამად ჩვენ გვაქვს მანიფესტი, რომელსაც უერთდებიან ადამიანები და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ნახონ მათ ჩვენ ვებგვერდზე გათავსებული მანიფესტი და რაც რომ მეტი ადამიანის ინიციატივაზე იქნება დაყრდნობილი ბუნებრივია ჩვენ ვფიქრობთ რომ მეტი ზემოქმედების მოხდენა შეიძლება ხელისუფლებაზე. ამ მიმართულებით ჩვენ უკვე ხვალ გავდივართ ქუჩაში, რასაც შეიძლება ითქვას და რუსთავის მეტროსთან გეგმავთ აქციას, რომელიც მიეძღვნება ერთისხრივ მანიფესტის თაობაზე ადამიანებისთვის ინფორმაციის მიწოდებას და მათ ტექნიკურადაც იქვე ექნებათ საშუალება რომ აღნიშნულ მანიფესტს შეუერთენ და ასევე დაგეგმილი მთელი ტიპის აქციები, ალბათ ერთ-ერთი მათგანი იქნება მასშტაბური აქცია, რომელიც მოიცავს დასაქმებულთა დიდოდენობას, მათ შორის რეგიონებს და ვფიქრობთ, რომ გარდა იმ სამართლებრივი მექანიზმებისა, რაც გულისხმობს ჩვენს ჩართულობას კანონპროექტის შემუშავებაში და ასე შემდეგ, ასევე მნიშვნელოვანია ესეთი ტიპის ღონისძიებები იმისთვის, რომ ხელისუფლებამ ცხადად დაინახოს, რომ ეს არ არის მხოლოდ პროფკავშირების ან რომელიმე ინდივიდის თუ ინდივიდუალური ორგანიზაციის მოთხოვნა, არამედ ეს არის საქართველოს მოქალაქეების აქ მაცხოვრებელი ადამიანების გულის ტკივილი და ამ მიმართულებით საჭიროა გაუმჯობესდეს ეს პოლიტიკა. აქ მსმენელმა ახსენა, რომ სამწუხაროდ იმის გამო, რომ უმუშევრობა არის მაღალი, ძალიან ბევრი ადამიანი მიდის მიგრაციაში და ეს ბუნებრივია, ეს ასია, ბოლო 5 წელი ჩვენ გვაქვს უარყოფითი სალდო მიგრაციის და რაც სამწუხაროა, საშუალო ასაკი მათი არის 34 წელი, რაც ნიშნავს იმას, რომ ძირითადად ესენი არიან ახალგაზრდები, რომლებსაც საბოლოო ჯამში უნდა დაეფუძნოს სამომავლო ჩვენი ქვეყნის განვითარება, რაც სამწუხაროდ ესე არ ხდება. საპროტესტო მასშტაბური ტალღა არის თუ არა იმისთვის საჭირო, რომ დაინახოთ ხარვეზები, დაინახოთ პრობლემები და დავასრულოთ კიდეც საუბარი. რა არის მთავარი პრობლემა, რას ხედავთ თქვენ ამ მიმართულებით? დიახ, მე ვერ დაგითანხმებით იმაში, რომ ამისათვის აუცილებელი არის საპროტესტო ტალღა. რაისა და რაისა არის ჩვენი სოციალური პარტნიორი, ამ შემთხვევაში ის წარმოადგენს სამხრივი კომისიის ერთ-ერთ წევრს საქართველოს პროფესიული კავშირების გაერთიანება და ეს სამხრივ კომისიაზე ხდება ზუსტად ესეთი საკითხების გადაწყვეტა და შრომის უსაფრთხოების პოლიტიკა როგორი უნდა იყოს ზოგადად ქვეყანაში ამის განხილვა. ჩვენ განვიხილავთ პერიოდულად სამხრივ კომისიის შეხვედრებზე ასეთ პოლიტიკას, შეთანხმება არსებობს სამხრივ კომისიაზე და სამხრივი კომისია არის საუკეთესო პრაქტიკა, რასაც მოწმობს ის, რომ ნებისმიერი ევროკავშირის ქვეყანა, რომელმაც მიაღწია სოციალურ-ეკონომიკური განვითარების მაღალ დონის დაფუძნებულია ზუსტად აი ამ სამხრივობის პრინციპზე და ასეთ საკითხები როგორც წესი განიხილება აქ, ეს მათი უფლებაა, ცხადია, თუმცა სახელმწიფო კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, რომ აბსოლუტურად იზიარებს იმ გულის ტკივილს, რაც არსებობს ამ შემთხვევაში საზოგადოების მხრიდან და ჩვენ მზად ვართ, რომ გადავდგეთ გარკვეული ნაბიჯები და ეს გამოიხატება კიდევაც იმაში, რომ უკვე 15-ში ხუთშაბათს საკომიტეტო მოსმენაზე კანონი განხილულია და ჩვენ თებერვალში ველოდებით, რომ მიღებული იქნება და დამტკიცებული ეს კანონი. ეს იქნება კანონპროექტი, რომელიც საერთო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ დასაქმებულთა და დამსაქმებულთა უფლებებს და ინტერესებს დაიცავს. დასაწყისშივე ვთქვი, რომ ეს კანონი ითვალისწინებს და სრულიად ახალ ეტაპზე გადაყავს მას ურთიერთობები, დამსაქმებულთა და დასაქმებულთა ურთიერთობები, ეს ეფუძნება კონსტრუქციულ და ურთიერთობაზე დასაქმებულ ურთიერთობას, რაც მოიცავს იმას, რომ უკვე დამსაქმებელი არაერთ პიროვნულად წარმართავს შრომის უსაფრთხოებას, არამედ ის ვალდებულია ითანამშრომლოს დასაქმებულ ადამიანებთან შრომის უსაფრთხო
უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებით და მათ ერთობლივად შეიმუშაონ შრომის უსაფრთხოების პოლიტიკა. შესაძლებელი არსებითი ცვლილებები შევიდეს კანონპროექტში. კანონპროექტში არის უკვე ის ჩაწერილი და დასაქმებულებს აქვთ იმის უფლება, რომ უსაფრთხოების მიმართულებით მათ აირჩიონ წარმომადგენლები, რომელიც წარმოადგენს დასაქმებულთა ინტერესებს და დამსაქმებელს აქვს ვალდებულება, რომ მუდმივი კომუნიკაცია ქონდეს სამმართველოებით დასაქმებულებთან. რაისა და დავასრულოთ, თუ შეიძლება ამოიწურა. გამოეხმაურა ბუნებრივია მთლიანად ევროპა დგას სოციალურ დიალოგზე და ის რომ იყოს ეფექტური ქვეყანაში ჩვენ ბუნებრივი არ დაგვჭირდებოდა საპროტესტო აქციები, ეს არ არის ჩვენი ორგანიზაციის მიზანი, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ესეთი კომისია არსებობს ქვეყანაში, თქვენს დარწმუნებულო პირველად გაიგეთ ესეთი კომისიის არსებობის შესახებ, რაც განაპირობა იმან, რომ ეს კომისია რეალურად არის არაეფექტური, ფიზიკურად შეკრებებსაც კი არ უზრუნველყოფს კანონით დადგენილ ვადებში სამ თვეში ერთხელ, რაც განაპირობებს იმას, რომ ჩვენ იძულებული ვართ ავირჩიოთ სხვა გზა იმ მიზნის მისაღწევად, რომელიც გვაქვს დასახული ამ კონკრეტულ შემთხვევაში შრომის უსაფრთხოებასთან მიმართებით. უღრმესი მადლობა, დღეს ჩვენ საუბრობდით თემაზე უსაფრთხო შრომა, ბექა ფერაძე ჯანდაცვის სამინისტროს შრომის ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსი, რაისა ლიპარტელიანი საქართველოს გაერთიანებული პროფკავშირების ამჯდომარის მოადგილე და გიგა ბექაური პროფკავშირების ახალგაზრდა აქტივისტი გახდნენ დღეს სტუდიაში. ჩვენთან სტუმრად ნინი ხუგაშვილი მუშაობდი. უღრმესი მადლობა ყურადღებისთვის, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა, ნახვამდის. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს.